სახლში იყავით რა, რო გადმოდის, იმოძრავეთ მე, იმოძრავეთ. მერე წადი. უწყვეტი პროტესტის 356 დღეს პატიმრობაში მყოფ მათე დევიძის მხარდამჭერ აქციაზე პოლიციამ 13 დემონსტრანტი დააკავა. ქართული ოცნების შინაგან საქმეთა სამინისტრო ამბობს, რომ ისინი პოლიციელთა კანონიერ მოთხოვნას არ დაემორჩილნენ და სამსახურებრივი მოვალეობის შესრულების დროს სამართალდამცავი ორგანოს წარმომადგენლებს სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს. ვიცინე. რას აკეთებ? გამოცადო მუშა! ვინ ის არის ადამიანი, რაზე დაიჭირე? აი რა აყალაბენ მუშა, გამოცადე. ხილა, არ დაეცი. რა ვიცი სად ვარ? ამაქან ვარ. იმოძრავეთ. ეგეთ იმოძრავეთ რა. იმოძრავეთ. მალები გაგალაულებენ, ბიჭო, ნუ მაწვავი ერთი წამი რა. წავიდა, იმოძრავე. აი. იმოძრავე. დემონსტრანტების უმეტესობა პოლიციამ პოლიკარპე კაკაბაძის ქუჩაზე აიყვანა. აქციის მონაწილეებს, რომლებმაც მარში მელიქიშვილის გამძილიდან დაიწყეს, პოლიციამ გზის გადაკეტვის საშუალება არ მისცა. ამიტომ დემონსტრანტებმა მსვლელობა თბილისის სხვადასხვა ქუჩაზე განაგრძეს და საბოლოოდ კაკაბაძის ქუჩაზე შეჩერდნენ. ამის შემდეგ პოლიციამ მათ გზის სავალი ნაწილის გათავისუფლება მოსთხოვა. მოქალაქეები კი ამბობდნენ, რომ ტროტუარზე გადასასვლელად საკმარისი ადგილი არ იყო. პოლიციამ აქციის მონაწილეების დაკავება სწორედ ამის შემდეგ დაიწყო. ან რო დავდივარ და ვსწავლობ. თავისუფლება რეჟიმის მხრე! თავისუფლება! თავისუფლება რეჟიმის მხრე! თავისუფლება დავით კოლდანს! თავისუფლება! თავისუფლება გიორგი კუჩუაშვილს! თავისუფლება! თავისუფლება ირაკლი მეღვინეთუხუცესს! თავისუფლება! თავისუფლება უჩა აბაშიძეს! თავისუფლება! თავისუფლება მარიამ იაშვილს! თავისუფლება! როგორ გადავწყვიტე აი ვი გადავწყვიტე? არა, იმოძრავე წინ. რაშა? მოიცა, მოიცა, ბევრი არიან. აცხადეთ, მოდი ძმაო, რატო არაა გადაკეტილი, წადი. დააცადეთ, ბევრი არიან. ადგილობრივად გადავიდეთ. ბიჭო, ნუ გაწვდით, დაიწყეს და ქალები არიან აქ, რატო აა ნუ წივიხარ. გადავარდა! არა. აბა ეხლა რა დასაწყისი რა ყველაფერს აქვს დასასრული. ერთი წელი იქნება, ორი წელი, არა დასრულდება. ადი ეხლა ეგ ალასი ვარ ყველა იქ ახდება რა რატო მიდი დავმშვიდნეთ გავშვიდნეთ რა გონება ჩლუნგები ვარ. აბა თუ კურე. დაკავებულთა შორის არის პროტესტის აქტიური მონაწილე გია ჯვარშეიშვილი. ის ხალხის ჯგუფთან ერთად ტროტუარზე იდგა, როცა მას თბილისის საპატრულო პოლიციის უფროსი გოგა მემანიშვილი მიუახლოვდა და ძალის გამოყენებით დააკავა. ყველა იმ ადამიანის დაკავებას, გავლოვანი რომლებიც საპროტესტო აქციაზე არიან, რომლებსაც ხელთ უკავიათ ამ დაკავებულთა შორის ერთ-ერთი თსუ-ს ლექტორი ქეთევან ხუსკივაძეა. ხუსკივაძე პოლიციამ მაშინ დააკავა, როცა მათე დევიძის მხარდამჭერი მარში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტიდან მელიქიშვილის გამზირისკენ დაიძრა. ის ახლა დროებითი მოთავსების იზოლატორში იმყოფება. მისი ადვოკატი მარიამ კალანდაძე ამბობს, რომ ხუსკივაძეს პოლიციის უფროსმა გოგა მემანიშვილმა სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა. გარდა ამისა, ხუსკივაძე ამბობს, რომ ის რამდენიმე პოლიციელმა ძალის გამოყენებით დააკავა, რის გამოც იღლიისა და კისრის არეში ტკივილს განიცდის. მათე დევიძის მხარდამჭერი მსვლელობის დროს დაკავებულთა შორის ასევე არიან ლუკა ხიზაძე, ხალიბეგ მაგამედოვი, რეზი დუმბაძე, გიორგი ჟამერაშვილი, ელენე ბერიკაშვილი, ვასო ბერიძე, ნინო ბარძიმიშვილი, მარიამ სვანიშვილი, დავით გუნაშვილი და ნინო გუდაშვილი. ხვიდეთ ეხლა იყავით მათ ხო? წადი იქ. არ თუ არ შეიძლება გავიხედო. გახედვა არ შეიძლება, ძალიან მნიშვნელოვან რამეს ვეუბნები. რატო რო გავიხედო რას ვაშავ? არა, როგორ შემომხედეთ, აბა? რა შემომხედე? უბრალოდ გავიხედე. გახედვა არ შეიძლება. ჩვენ ჩავიდეთ. ჩვენიანებს იტაცებთ და არც გავიხედო. არავის არ მონება. ეგრეთ წოდებულ დაკავების ავტობუსში კიდევ ერთი ქალი, კიდევ ერთი არა, ფსო, არა, რა ქვია თქვენი სახელი? ქალბატონო, თქვენი სახელი და გვარი ვითხარით, რომ შევძლოთ. ქალბატონო, მალე რომ მოგაგნო თქვენი სახელი. ერთი წუთი ჯდები. კი არის, იქიდან დაუჯდება, იქიდან. სადაა მარშრუტი? მოდი ეს გადავიდა. არ გაიპარა. თქვენი სახელი? ვასილ ბერიძე. მოდი რა დაუჯე, მოდი, მოდი, მოდი დაუჯე. შედი. დაკავებულთა სასამართლო პროცესები სავარაუდოდ დღესვე გაიმართება.